პარტიებისთვის დაუსაბუთებელი თანხების გამო დაჯერიმებული პირების დაღადაღებული ქონება აუქციონზეა გატანილი. ამ პირების ქონების შესყიდვისკენ და მისი მფლობელებისთვის დაბრუნებისკენ გუშინ წერალმა ჭაბუ ამირეჯიბმა შეძლებულ მოქალაქეებს, მათ შორის ემიგრანტებს, ღია წერილით მოუწოდა. Politikuri partijebistvis 10 shemomtsirvelis dagadagebuli khonebis auktsionze gatanaki dgeidan daiqo politikuri partijebistvis dausabutebeli tsarmomavlobis tankhebis gadarisqvis motivit 17 piris tsinaagdeg samartol darqveva taokmebit auditis samsakhurma tbilisis sakhalako sasamartlos mimerta romlis gadatsqotilebita 17ve piri gadarisquli tankhebis 5 magiodenobit dajarinda dagisrebuli jarimis gadaugtolobis gamo pirebs khoneba dauqadagres kartuli otsneba mqidvels tavshegavebisken moutsodebs da atskhadebs rom arsebuli khoneba ukanunot gadis auktsionze როცა დამიბარეს კონტროლის პალატაში, მაშინვე ვუთხარი, თუ რაიმე დამატებითი ცნობები საჭირო იქნება ჩემი შემოსავლების დადასტურების შესახებ, მე მზათა როგორ წარმოგიდგინო. კი ბატონო, აუცილებლად დაგირეკავთ. ფაქტის წინაშე აღმოჩნდით. ღამის 12-ის ნახევარზე დაგვირეკეს, მოვიდა პოსტის წარმომადგენელი, გადასცა ჩემს მეუღლეს დოკუმენტაცია და დილით უკვე მეორე დღეს შაბათს, ეს იყო პარასკევს, ჩანიშნული იყო სასამართლო პროცესი 4 საათზე შაბათს. მისი შემძენი უნდა იყოს ინფორმირებული და ჩვენ ამას ვაცხადებთ ღიად, რომ იქნება არაკეთილ სინდისიერი მყიდველი. ამიტომ ჯობია თავი შეიკავონ ამ ქონებების შესყიდვაზე, რადგან როდესაც სამართლებრივი ქვეყანა იქნება, თუ მალე საქართველოს ჩამოყალიბება სამართლებრივ სახელმწიფო და იქნება ამ ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო, ამ ქონებებს მისი მესაკუთრეები კვლავ უკან დაიბრუნებენ.